საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. გამარჯობათ. დღევანდელი გაკვეთილის თემა სიმძლავრე. ცნობილია ასეთი ფაქტი, რომ პირამიდების აგება 3000 წელი დასჭირდა. ამ დროს, როცა თქვენ იცით, რომ ძალიან ისეთი გრანდიოზული მშენებლობები თანამედროვე ეპოქაში, ანუ რამოდენიმე, ნუ დაუშვათ 1 წლის განმავლობაში შეიძლება დამთავრდეს. რაშია საქმე? იმ დროისთვის ძველ ეგვიპტეში იცით, რომ გარდა დახრილი სიბრტყისა, სხვა მარტივი მექანიზმებით ხდებოდა პირამიდების მშენებლობა და ნუ გამოიყენებოდა და ბერკეტი და დახრილი სიბრტყე. Ну თანამედროვე ეპოქაში ტექნიკა განვითარებულია და შედარებით სისწრაფემაც მუშაობის შესრულების სისწრაფემაც მოიმატა. აი ესეთი მარტივი მაგალითი, თუ დაუშვათ რაღაცა ზედაპირი გვაქვს გასაპრიალებელი, ეს შეუძლია გააკეთოს ადამიანმაც ზუმფარის ქაღალდით და შეიძლება გააკეთდეს სპეციალური ელექტრომოწყობილობით. Да, раткма онда электромоцобилобис сашуалებთ электроциклит ეს სამუშაო გაცილებით უფრო სწრაფად შესრულდება. მუშაობის შესრულების სისწრაფეს ახასიათებენ ფიზიკური სიდიდით, რომელსაც სიმძლავრე ეწოდება. სიმძლავრე არის ერთ წამში შესრულებული მუშაობის სიდიდე. სიმძლავრეს ფიზიკაში აღნიშნავენ n ასოთი. Да, თუ მე ვიცი გარკვეული დროის განმავლობაში შესრულებული მექანიკური მუშაობის სიდიდე, მე შემიძლია გამოვთვალო დროის ერთეულში, მაგალითად ერთ წამში შესრულებული მუშაობის სიდიდე. სიმძლავრე, ანუ სიმძლავრე ტოლია მექანიკური მუშაობის სიდიდე შეფარდებული დროსთან. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მექანიკური მუშაობა. ხოლო T ის დრო, რა დროის განმავლობაშიც მექანიკური მუშაობა სრულდება. სიმძლავრის ერთეულად ფიზიკაში მიღებულია ვატი და მოდი ფორმულა გამოვიღენოთ და დავადგინოთ ეს ერთეული რა ერთეულია ვატი. სისტემაში სიმძლავრის ერთეული ტოლია, მუშაობის ერთეული სისტემაში შეფარდებული დროის ერთეულთან ასევე სისტემაში. ჩვენ ვიცით, რომ მუშაობის ერთეული სისტემაში ეს არის 1 ჯოული. ხოლო დროის ერთეული ეს არის 1 წამი. გამოდის, რომ სიმძლავრის ერთეული სისტემაში ეს არის 1 ჯოული შეფარდებული წამთან. ჯოული შეფარდებული წამთან მოიხსენიება როგორც ვატი. ეს სახელწოდება 1 ვატი. ეს სახელწოდება სიმძლავრის ერთეულს ეწოდა ინგლისელი გამომგონებლის ჯეიმს უაიტის პატივსაცემად, რომელმაც გამოიგონა ორთქლის მანქანა. უაიტი ორთქლის მანქანის სიმძლავრეს ადარებდა იმ დროინდელ ინგლისში, სანამ დაუშვათ ორთქლის მანქანას აამუშავებდნენ, შახტებიდან ქვანახშირი ამოქონდათ და იყენებდნენ ცხენის გამწევ ძალას. უაიტმა ექსპერიმენტულად დაამდგინა, რომ ერთი ცხენის სიმძლავრე დაახლოებით 735.5 ვატის ტოლია. და ის მერე ადარებდა თავის მიერ გამოგონილი მანქანის სიმძლავრეს, ცხენის სიმძლავრეს. და მას შემდეგ ისტორიულად არის ეს შემორჩენილი ერთეულია, სიმძლავრეებს ხშირად ზომავენ ცხენის ძალებითაც. და ერთი ცხენის ძალა ეს არის დაახლოებით 735.5 ვატი. გამოიყენება ფიზიკაში სხვა ერთეულებით, სიმძლავრის სხვა ერთეულებით, მაგალითად ძალიან ხშირად გამოიყენება 1 კილოვატი, რომელიც 1000 ჯერ მეტია ვიდრე ვატი, ეს არის 1000 ვატის ტოლი. გამოიყენება 1 მეგავატი, რომელიც მილიონ ჯერ მეტია ვიდრე ვატი და ასე შემდეგ. სიმძლავრე ყველა მექანიზმისთვის დამახასიათებელი მნიშვნელოვანი მახასიათებელია. სიმძლავრე არსებობენ ძრავები, რომელსაც სიმძლავრე იწყება არის და ვატის მემილიონედი ნაწილი და არსებობენ ძრავები, რომელსაც სიმძლავრე აღწევს მილიონ ვატს.
ჩვეულებრივ ადამიანს ხანგრძლივი ფიზიკური დატვირთვის დროს შეუძლია განავითაროს 5 მიასედიდან 1 მიათედებამდე ცხენის ძალისტოლის სიმძლავრე. Კარგად მომზადებულ სპორტსმენს კი მცირე დროში შეუძლია განავითაროს რამდენიმე ცხენის ძალისტოლის სიმძლავრე. Გულიც ერთგვარი სიმძლავრე, რომლის სიმძლავრეც დაახლოებით 1 ვატის ტოლია. Ეს მცირე ინფორმაცია, რაც სიმძლავრეებს შეეხება. Ახლა ასეთი ამოცანა მინდა შემოგთავაზოთ, რომელიც ტიპიურია და ამ თემისთვის ხშირად ამ თემის განხილვისას გვჭირდება ხოლმე. Ეს არის ასეთი ტიპის ამოცანა. გამოთვალეთ, რა სიმძლავრე უნდა ჰქონდეს ამ წელს ძრავას, რომ მისი დახმარებით 1 საათში 30 მეტრ კუბი მოცულობის ქვიშის 6 მეტრ სიმაღლეზე ატანა შეგვეძლოს. ქვიშის სიმკვრივე 1500 კილოგრამი მეტრ კუბია. დაფაზე მოცემულობაა ჩაწერილი. ამოცანის შესაბამისი მოცემულობა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 1 საათის განმავლობაში ამ წელს დახმარებით 30 მეტრ კუბი მოცულობის ქვიშა 6 მეტრ სიმაღლეზე უნდა ავიტანოთ და ცნობილია ქვიშის სიმკვრივე, ეს არის 1500 კილოგრამი მეტრ კუბი. უნდა გამოთვალოთ ამ წელს რა სიმძლავრე უნდა განავითაროს ამ შემთხვევაში, ასეთ შემთხვევაში ამ წელს ძრავა. შეგახსენებთ, რომ სიმძლავრე გამოითვლება ფორმულით. N უდრის A შეფარდებული ტესტთან, სადაც A ქვიშის ატანაზე შესრულებული მექანიკური მუშაობა. მექანიკური მუშაობა ცხადია, ქვიშის ატანისას ქვიშაზე მოდებულია გარკვეული ამწევი ძალა, რომელიც H სიმაღლეზე გადაადგილებს ქვიშის მასას. ანუ მექანიკური მუშაობა ტოლია F-ის ნამრავლი H-ზე და შეფარდებული ტესტთან, ეს უკვე სიმძლავრის გამოსა ანგარიშებლად. F-ის ქვეშ იგულისხმება ის მინიმალური ძალა, რომელიც უნდა მოდებული იყოს ამ მასის ქვიშაზე, რომ ისი ვერტიკალური ძევით აწევა შევძლოთ. ამ შემთხვევაში ეს ძალა უნდა იყოს ქვიშის სიმძიმის ძალის, მინიმუმ ქვიშის სიმძიმის ძალის ტოლი. ანუ F-ის მაგივრად დავწერთ ქვიშის სიმძიმის ძალას M-ზე გამრავლებული H-ზე და შეფარდებული ტესტთან. M-ი მოცემული არ გვაქვს ქვიშის მასა, მაგრამ სამაგერიოდ მოცემული გვაქვს ქვიშის მოცულობა და მისი სიმკვრივე და შეგახსენებთ, რომ მასა გამოითვლება როგორც სიმკვრივის ნამრავლი მოცულობაზე. Rho v g h-ში შეფარდებული ტესტთან. Თუ შევიტანთ ამოცანის პირობაში მოცემულ სიდიდეების რიცხვით მნიშვნელობებს, Rho-ს მაგივრად 1500 კილოგრამი შეფარდებული მეტრ კუბთან, გამრავლებული 30 მეტრ კუბზე, გამრავლებული 10 ნიუტონი შეფარდებული კილოგრამთან ჟეს მნიშვნელობაზე და გამრავლებული ჰ-ზე, ეს არის 6 მეტრი, შეფარდებული ტესტთან, მცირე ტესტ მაგივრად 1 საათი გადაყვანილია სისტემაში, ამიტომ 3600 წამი უნდა დავწეროთ. Там цире мартиви გამოთვლების შედეგად მივიღებთ, რომ ძრავის სიმძლავრე, ამ წელს ძრავის სიმძლავრე უნდა ტოლი იყოს 750 ვატის. ახლა შემოგთავაზებთ ამოცანას, საკმაოდ საინტერესო ამოცანაა, რომელიც აკავშირებს სხეულის სიმძლავრეს მოძრავი სხეულის ობიექტის სიჩქარესთან. ამოცანის შინაარსი ასეთია. განსაზღვრეთ, რა სიმძლავრეს ავითარებს 18 კმ/სთ სიჩქარით მოძრავი სატვირთო ავტომობილი, თუ მას ამ დროს 40 კილონიუტონი წინააღმდეგობის ძალის გადალახვა უხდება. დაფაზე უკვე მოცემულობა ჩამოწერილი, 18 კმ/სთ გადაყვანილია მეტრ-წამებში სისტემის ერთეულებში. წინააღმდეგობის ძალა 40 კილონიუტონის ტოლია და ესეც თავისთავად გადაყვანილია ნიუტონებში. და როგორ გამოვთვალოთ სიმძლავრე, რა სიმძლავრეს ავითარებს სატვირთო? სიმძლავრე გამოითვლება ფორმულით, შეგახსენებთ, ეს არის შესრულებული მუშაობა შეფარდებული დროსთან. მექანიკური მუშაობა თავის მხრივ გამოითვლება ძალისა და გადაადგილების მოდულების ნამრავლით შეფარდებული ტესტთან. ჩვენ შემთხვევაში საქმე გვაქვს თანაბარ მოძრაობასთან, რომლის დროსაც
მან გადაადგილების შეფარდება დროს, ან ეს არის თანაბარი მოძრაობის სიჩქარე. ამიტომ აი ამ შეფარდების ნაცვლად მე შემიძლია დავწერო F-ის ნამრავლი V-ზე, სიჩქარეზე, რომელთაც სატვირთო ავტომანქანა მოძრაობს. Რა არის F? F არის სატვირთო მანქანის წევის ძალა. Მაგრამ წევის ძალა, როცა თანაბარი მოძრაობა მინიმუმ უნდა ტოლი იყოს იმ წინააღმდეგობის ძალისა, რომლის გადალახვაც ავტომობილს უხდება. ამიტომ F-ის ქვეშ იგულისხმება წინააღმდეგობის ძალის მოდული. ამიტომ F-ის ნაცვლად მე შემიძლია წინააღმდეგობის ძალა ჩავსვა და გავამრავლო სიჩქარეზე. შევიტანთ სიდიდეებს, რომელთა რიცხვითი მნიშვნელობა, ვიცით, ეს არის F 4 გამრავლებული 10 ხარისხ 4-ზე ნიუტონი, 5 მეტრ წამი და საბოლოო ჯამში ეს იქნება 2 გამრავლებული 10 ხარისხ 5 ვატი. Ну, გადავიყვანოთ კილოვატებში, ეს იქნება 2 ხარისხ 10-ის მეორე ხარისხი კილოვატი. ამ ამოცანიდან ძალიან საინტერესო შედეგი გამომდინარეობს. ახლა როგორც ნახეთ, სიმძლავრე გამოითვლება შემდეგი ფორმულით: წევის ძალა გამრავლებული სიჩქარეზე. თუ ავტომანქანის სიმძლავრე უცვლელია და როგორც წესი ეს ასეც არის, მოცემული ავტომანქანის შემთხვევაში სიმძლავრე უცვლელია და მინდა გითხრათ, რომ რაღაცა მექანიზმი სიმძლავრის ცვლილება არ არის, ასე ვთქვათ, ძალიან მარტივი და უშოთ ავტომანქანის სიმძლავრე რო გააუმჯობესონ, ამას გარკვეული ტექნიკური მიღწევები და ახალი რაღაცა ტიპის ავტომანქანის შექმნა საჭირო, ამიტომ მოცემულ კონკრეტულ შემთხვევაში თვითონ ავტომანქანის სიმძლავრე არის მუდმივი. Да, кидан გამომდინარე F ავტომანქანის წევის ძალა მუდმივი სიმძლავრის შემთხვევაში ტოლია სიმძლავრის ფარდობისა V-თან. ეხლა ეს რა ფორმულა, რა შეიძლება აქედან ძალიან ერთ საინტერესო საკითხზე მინდა თქვენი ყურადღება მივაქციო. როდესაც მანქანაში მჯდარ ხართ, შეგიმჩნევიათ ალბათ, როცა მექანიკური მართვის მანქანა რამდენიმე საფეხურიანი გადამრთველი აქვს სიჩქარეებს და მძღოლი, რომელსაც აღმართზე უნდა ასვლა, აუცილებლად გადართავს დაბალ სიჩქარეზე, ანუ ამცირებს სიჩქარეს და სიჩქარის შემცირება მოცემული მუდმივი სიმძლავრის პირობებში იწვევს წევის ძალის გაზრდას. ამიტომ აღმართის შემთხვევაში, ან იმ შემთხვევაში, როცა ჭირდებათ, რომ გამწევი ძალა უფრო მეტი იყოს, ამცირებენ სიჩქარეს და სწორედ ამით არის გამოწეული ეს სიჩქარეთა ესეთი ხშირი ცვლა მძღოლის მიერ. მინდა მოკლედ შევაჯამო დღევანდელი გაკვეთილი. დღევანდელი გაკვეთილის თემა იყო სიმძლავრე. სიმძლავრე ყველა მექანიზმის მნიშვნელოვანი მახასიათებელია და ახასიათებს ამა თუ იმ მექანიზმის მიერ მუშაობის შესრულების სისწრაფეს. სიმძლავრე ფიზიკური სიდიდეა, რომელიც გამოითვლება ფორმულით N უდრის A შეფარდებული T-სთან, სადაც A მექანიკური მუშაობა, ხოლო T ის დრო, რა დროის განმავლობაშიც მექანიკური მუშაობა სრულდებოდა. სიმძლავრის ერთეულია 1 ვატი. გამოიყენება სხვა ერთეულებიც: კილოვატი, რომელიც 1000-ჯერ აღემატება ვატს, მეგავატი, რომელიც 1000000-ჯერ აღემატება ვატს, ცხენის ძალები და ერთი ცხენის ძალა დაახლოებით 735 ვატის ტოლია. ეს ისტორიული ერთეულია შემორჩენილი დღემდე და ეს იყო ძირითადი, რაც დღეს ჩვენ გაკვეთილზე მოვისმინეთ. ამით ჩვენი გაკვეთილი დამთავრებულია. მადლობთ ყურადღებისთვის.